მოგესალმებით ყველა სტუდიაში მაყურებლებო. დღეს მე ისევე გიბრუნდებით ახალი ვიდეოთი და დღეს ჩვენი ახალი ვიდეო და საინტერესო იქნება ტოპ 5 საუკეთესო ჯიშის ძაღლი მთელ მსოფლიოში. ნომერი 5. გერმანული ავრჩალკა. გერმანული ავრჩალკა არის საშუალო ან საშუალოზე ცოტათი დიდი ზომის ძაღლი. მათი სიმაღლე 60-65 სანტიმეტრია და დედალთა 55-60 სანტიმეტრი. მათი წონა შეადგენს 30-40 კილოგრამს. ხოლო დედლების 22-32 კილოგრამს. ქალების. მათ აქვს ძლიერი ყბა და შავი ცხვირი. თვალები საშუალო ზომისა და აქვს თვით დაჯერებული სახე. ამბობენ, რომ გერმანული ავრჩალკა ყველაზე დამჯერი და კარგად გაწვრთნილი ძაღლია. ნომერი 4. ჰასკი. ჰასკი არის ზოგადი სახელი, რომელიც გამოყენებულია ჩრდილოეთის რეგიონებში სლაიდ ტიპის ძაღლებისთვის. ისინი არიან ერთ-ერთი უსწრაფესი ძაღლები. იგი არის ყველაზე დიდი და ძლიერი და გამოიყენება მძიმე ნივთების გადასაზიდად ზამთარში. სიტყვა ჰასკი წარმოიშვა სიტყვისგან ესკიმოსი, ანუ ჰასკიმოსი, შემოკლებით ჰასკი, და ჩაწერილი არის როგორც 1852 წლის ძაღლად. ანუ ამ პერიოდში იპოვეს პირველად, ან რა ვიცი, რამე ამდაგვარი. ნომერი 3. ბულდოგი. ბულდოგი არის ფართო ძაღლის სახეობა. მას აქვს მრგვალი შავი და ფართო თვალები, მოკლე ცხვირი, კისრის ქვეშ ჩამოყიდებული ლოყები, ანუ ყბები. მისი საშუალო წონა 40-50 კილოგრამია. ბულდოგი არის ერთ-ერთი ჯიშის ძაღლი, რომელსაც კუდი აქვს ძალიან პატარა, მოკლე და ხროხნიანი. ნომერი 2. ბოქსერი. ბოქსერი არის საშუალო ზომის მოკლე თმიანი ჯიშის ძაღლი, განვითარებული გერმანიაში. მისი კანი არის გლუვი და მჭიდრო. მის ფერები არის ყავისფერი ან შავი წითელი ზოლებით, ან მოთეთრო. მას აქვს ძალიან ძლიერი ყბა და აქვს და მისი კბენა არის ძალიან მწარე. ბოქსერი არის სამუშაო ჯგუფის წევრი. იგი არის ძალიან მეგობრული და ზოგადად პოპულარული არის როგორც ოჯახის ძაღლად. ისინი უცხო პირებს ძალიან მკაცრად უმკლავდებიან, ანუ არავის არ უშვებენ მათ ეზოში მაგალითად, რომ თავისი პატრონი დაიცვან. და ასევე ძალიან უყვართ ყურადღების მიქცევა და ხანდახან პოლიციის ძაღლადაც იყენებენ. ნომერი 1. დობერმანი. დობერმანი არის საშუალო და დიდი ჯიშის შიდა ძაღლი. თავდაპირველად 1890 წელს განვითარებული. მას აქვს ძალიან სასტიკი კბენა, ანუ ძალიან ტკივნეულია მისი ნაკბენი. მათ ტრადიციულად აქვთ ყურები დაპატარავებული და აქვს ნიშნები გულგებზე. დობერმანი ცნობილია როგორც რკვიანი ძაღლი და ყველაზე ფხიზელი ძაღლი არის მთელ მსოფლიოში. ეს ვიდეო დასასრულს მიუახლო და იმედი არის ეს ვიდეო მოგეწონათ. შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი და ალაიქოთ ვიდეო და ეხლა რომ ვიდეოზე ამოაგდო რამოდენიმე სხვა სურათები, ანუ ვიდეოების სურათები, შეგიძლიათ იმას დააჭიროთ და ჩემი წინა ვიდეოებიც ნახოთ. იმედი არის ისინიც მოგეწონებათ.